მ^{(1)}ნარი მაინტერესებს შესაძლოა თუ არა ადამიანი განიკურნოს უნებებისგან თამაში ალკოჰოლი ეგოიზმი შური სა사회ურквиთება უფლის ნებით და ახლობლების ულოცვით მხოლოდ ისე რომ თავ ამ ადამიანს დიდი და რა დარდობდეს გამოსურება და აღსამდეს დიდი უფლის ამ სასაულის კარგი შეკითხვა მადლობა შეკითხვის ავტორსა გიპასუხებთ ჩემო კარგ ა ჯერ თავიდან დავიწყოთ. აბსოლუტურად სწორია ის, რომ უფალი არასოდეს არ ძალადობს ადამიანის თავისუფალ ნებაზე. აការის აუბარი, გადარჩენა არ გადარჩენაძე, ჩემო ძილფასო ადამიანო. გული კარგად გავიაზროთ ეს ყველაფერი, ნახეთ. თუ თქვენ თთქვით რომ ამის მაგალითი იუდააო რა თქმა უნდა ეხა ნახეთ сахарებაში საწინააღმდეგოს ვკითხულობთ რომ ძანეთ ა გეშლება ჩემო ძმფასო იმიტომ რომ ისო მყრუებს და ბრმებს კუნავ და უფალი ჯერ ერთი კარგად გაიხსენეთ იმ ბრმებს ეკითხება და მისი ნებით კუნავს სწორედ სწორედაც რომ მათი ნებით ისინი ეუბნები რა გინდათ აი თა აღვიხილოთ თვალნი ჩვენი. წააანთოთ რომ ეს შემილია, შემიძლია, გეყოთ წვენის საერ თქვენი საკალგად გაიხსენეთ საფაღებაში. როგორ არის ეს ყველაფერი ხა? ყრუს რაც ეხება, ხა ყრუ რას გაიგებს, ხო? ვერ გაიგებს ისედაც. იმიტომაც არის ყრუ, მაგრამ ის ყრუ იყურება სამაგიეროდ, ხო? და იმ ხედვიდან აქვს მას ინფორმაცია და იმათას თვალებში ეტყობოდა რა თქმა უნდა რომ მუნდოდა კანკურნება. თქვენ როგორ გოვნيات, რომ ამ ბრმებს აყრუებს, არ უნდათ და კანკურნება და არ ითხოვნენ ამას? არ გახსოვთ ერთი ბრმა, რომ აი კიდევა და დაზდებს, დაზდებს, უფალო, უფალო, უფალო. რა გინდაო? რა ით აღვიხილი თავნი ჩემნი? თქვენ თვითონა კარგად არ გაქვთ საკითხული сахарობა და კიდევ ერთხელ მიუბრუნდით, ჩემერჩევა იქნება. და ა მიסי ნების გარეშე, აი მაგალითად მე სხვა მაგალითს მოგიყვანთ, სადაც აი ზუსტად ეგ ვარიანტი არა, შესაძ თქვენა, მაგალითად, როდესაც მე იყვნენ შეპყრობილ ადამიანს უფალთან. ბოროცულს როყავს შეპყრობილი და რა დააგდებს, მე წაზე და დუჟი რომ მოსდით და ასე შემდეგ. мама რო ეთყვის, ქრისტეს რო ეშემოწაფევთ ამ ყავდა, ოღონდ თქალ რო იტყვის რომ ხოი ნათესავი ბოროტი და გულარძლი როდემდე ვიყო თქვენთანა როდემდე თავსვიდებდით თქვენსა მონგვარეთმე იგი აქაუ და შემდეგ განკურნავს მას აი ეს არის სწორედ ის შემთხვევა როდესაც არეკიტხება მას მაგრამ თქვენ როგორ გგონიათ მას არ უნდა და ეს ჯერერთი აქ მამის რწმენამ უშაოსი მეტორ მისი ნება უკვე დაქوئთებულია და პარალიზებული ყავს და დაფრუფილი ყავს ეშმაკს და მამის რწმენამ უშაოსს აქ მამას სულს რომ სურსონ გადაარჩინოს თავისი შვილი. ჭიർത്തി მეორეც აქ არ არის საუბარი გადარჩენაზე ჩემო ძილფასებო. სულიერად კიდე სხვა რაღაც ახდება. შეიძლება ფიზიკურად გიშვდეს უფალმა, განკურნოს რაღაც რაღაცას ნეულებებისგან, მაგრამ სულიერად გადარჩები თუ არ გადარჩები, ეს აბსოლუტურად მხოლოდ და მხოლოდ შენს ნებაზე და შენს არჩევანზეა დამოკიდებული, რამდენად შეიყვარებ შენ შენ თვით ჯوارსმულ უფალს. რამდენად უერთგულებ მას. რამდენად მოგინდება შენ მასთან ერთად ყოფნა. და ხათქ ვერობ ძანებთ რომ შემდეგ მოვაყოლეთ, რომ შესაძლოა თუ არ ადამიანი განეკურნოს დამოკიდებულებებისგან თამაში, ალკოჰოლი, ეგოიზმი, შური, სასაკუთრებელიო, უფლისნები და ახლობლების ლოცვით მხოლოდ ისე რომ თავდა ამ ადამიანს არ უნდადეს და არ დაर्दერდესო. და არსtandes უფლის სასაულიო. ძალიან რთულია. ძალიან რთულია. რა თქმა უნდა, ახლობლების ლოცვა ძალიან დიდი ძალა აქვს. მაგრამ აი ახლობლების ლოცვას იციtras შეუძლია გააკეთოს რომ ღმერთმა ისე დაალაგოს და ისე მოაწყოს აი ამ დიდი სიყwarlის გამო მისთვის ნაცნობი გზები და საშუალებებით რა თქმა უნდა უფალი ამაც ისედაც ტილოს მაგრამ ეს სიყwarlული კიდე უფრო მეტად აჩkharებს ამ პროცესს რომ ეს ადამიანი ისე დგომარებაში ჩავარდეს ამ ფიზიკურ ადამიან სულიერად რომ თავად დაფიქრდეს ამ ყველაფერზე რომ შეაცხოს თორემ ხოლ და ხუბლის ლოცვით რა თქმა უნდა შემოძილ ფასებ ადამიანა ესე რთულ და მოკიდებულებს ვერ გაეშო. მითუმეტეს თუმას ეს არ ატარდებს. აი უპალმა მ Lúcit შეიძლება ესე გააკეთოს, მაგრამ ფიქრი დაიწყოს ამ ყველაფერზე და შეაწუხოს ამან და აਦਰდებს. მაგრამ კიდე გეუბნებით საბოლოო ჯამში დადაწყვეტილებასაკუთარ ცხოვრება შეცვლის თუ არა სასიკეთო თ ადამიანს ხოლუდამ ხოლუდამ მასიერად ამკიდებ